დღეს ძალიან ბევრ უცხო სასმელის სახელს გაიგებთ, იმიტომ რომ დღეს უნდა მოგიყვეთ 10 ყველაზე მეტად გაყიდვადი სპირტიანი სასმელების შესახებ მთელს მსოფლიოში. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, ეს კი დისტილერია, გარდა YouTube არხისა გვაქვს Facebook გვერდი და Instagram გვერდი, კიდევ გვაქვს Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები, ყოველდღიურ ნახავთ ვიდეოს აღწერაში. სანამ ეპიზოდზე გადავალ, მანამდე მინდა გკითხოთ თქვენ რა სასმელს ყიდულობთ ხოლმე ყველაზე ხშირად, დაწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს ზოგადად, არა მხოლოდ ბოლო წლის განმავლობაში, არამედ ზოგადად ყველაზე ხშირად რომელ სასმელს ყიდულობთ ხოლმე კონკრეტული ბრენდის სახელს თუ დაასახელებთ, ძალიან კარგი იქნება. ამათეულის ჩამოთვლასთან ერთად, ჩემი კომპანიონი დღეს იქნება ამერიკული ვისკი, ბურბონი, Wild Turkey 100, ეს არის ერთ-ერთი საკულტო ამერიკული ბურბონი, მე ძალიან მიყვარს და შესაბამისად ატომაც არა, მოდით. სწორედ ის იყოს დღეს ჩვენი კომპანიონი. დარწმუნებული ვარ, აბსოლუტური უმრავლესობა ამ სასმელებისა არ გსმენიათ, რომელსაც დღეს ჩამოვთვლი, თუმცა სოფლიოში სწორედ ესენი იყიდება ყველაზე მეტი და ეს სასმელები იქნება სპირტიანი სასმელები, ანუ აქ განვიხილავ მხოლოდ სპირტიან სასმელებს, ანუ ისეთ სასმელებს, რომლებიც არის მიღებული დისტილაციის გზით, ან მასში შერეული არის დისტილირებული პროდუქტი, დისტილირებული სპირტი. აქ მომიზადე ინფორმაცია იმისთვის, რომ ზუსტად გითხრათ, თუ რამდენი ლიტრი გაიყიდა ეს სასმელი, ისეთი ციფრები ამას მე ვერ დავიმახსოვრებდი ზეპირად, შესაბამისად, აქ შევხედავ ხოლმე კონკრეტული ლიტრაჟის საუბრის დროს. მოკლედ დავიწყეთ, მე-10 ადგილოსანი, ეს არის Royal Stag, ეს არის ინდური blended whisky, რომელიც იდეაში არის უფრო მეტად შოტლანდიური და ინდური ვისკების ბლენდი, რეალურად ვთქვათ, და იყიდება, მოკლედ ძალიან ბევრი, იყიდება 166 მილიონი ლიტრი გაიყიდა 2020 წლის განმავლობაში. ჯერჯერობით 2021 არ არის ბოლომდე დასრულებული, შესაბამისად მონაცემები მოყვანილი არის 2020 წლის განმავლობაში გაყიდვების მიხედვით და გაყიდული არის 166 მილიონი ლიტრი Royal Stag-ი. ალბათ ყველაზე მეტი იყიდება ინდოეთში ეს ვისკი. გადავიდეთ მე-9 ადგილოსანზე და მე-9 ადგილოსანი ეს არის უკვე სამხრეთ კორეული სასმელი, სახეობა სასმელის არის Soju, კონკრეტულად ბრენდს კი ქვია Chum, მე მგონი ან Tsum, როგორც გინდათ ისე გამოთქვით, არა ახალ არსებითი მნიშვნელობა, მოკლედ გაყიდული არის 179 მილიონი ლიტრი. Soju არის ესე ვთქვათ დისტილირებული სასმელი, რომელიც არის დაახლოებით სპირტის შემცველობა, სადღაც 16-დან შეიძლება 55-მდეც ადიოდეს, კონკრეტულად ეს სასმელი კი დაახლოებით 20%, 19 რაღაც პროცენტ ალკოჰოლს შეიცავს. რაც მნიშვნელოვანი არის კონკრეტულად ამ Soju-ში, ამ Chumში, აღმოჩნდა, რომ აქ იყენებენ ალკალანს, ეგრეთ წოდებულ ისეთ წყალს, რომელშიც მაღალი არის pH-ის შემცველობა, შესაბამისად სპეციფიკურ გემოს აძლევს კონკრეტულად ამ სასმელს და პოპულარობასაც ალბათ ესეც განსაზღვრავს. მერვე ადგილოსანი არის ვისკი, ისევ ინდოეთიდან, ისევ შოტლანდიური და ინდური ვისკების ბლენდი არის და მას ქვია Officer's Choice, რომელიც ძალიან პოპულარული არის, მეც კი გამიგია ინდოეთში, ვიცი რომ ძალიან ბევრი სვამს ამ ვისკის, პრინციპში ინდოეთს გარეთაც იყიდება და ზოგადად აფრიკის კონტინენტზე და ასე შემდეგ, მოკლედ ბევრგან იყიდება ეს ვისკი და მოკლედ ის არის მერვე ადგილზე და 187 მილიონი ლიტრი არის 2020 წლის განმავლობაში გაყიდული. გადავიდეთ მე-7 ადგილოსანზე და ამ შემთხვევაში ისევ ვისკი არის და არ გვერდებათ ისევ ინდოეთიდან არის, იგივე პრინციპი არის აქაც შოტლანდიური იმპორტირებული ვისკებისა და ადგილობრივი ინდური ვისკების ბლენდი არის და მას ეწოდება Imperial Blue, საკმაოდ პოპულარული ვისკი აღმოჩნდა ინდოეთში და ის გაყიდული არის 191 მილიონი ლიტრი 2020 წლის განმავლობაში. გადავიდეთ ახლა უკვე მე-6 ადგილზე და დარწმუნებული ვარ, უკვე შვებით ამოისუნთქავთ, იმიტომ რომ ნაცნობის სახელი შემოვიდა ამ სიაში და ამ შემთხვევაში ეს არც ვისკი არის, არც Soju არის და არც სხვა ტიპის სასმელი, ეს არის ვოდკა Smirnovi, რომელიც აღმოჩნდა მე-6 ადგილზე, ზოგადად ვიცი რომ ძალიან პოპულარული არის Smirnovi და ვოდკებში ზოგადად პირველ ადგილზე არის, უკვე ხვდებით, რადგან აქ მოხდა ამ სიაში, მეტი სხვა ვოდკა არ იქნება ამ ათეულში, შესაბამისად ის გადის მოკლედ მე-6 ადგილზე და 207 მილიონი ლიტრი არის 2020 წლის განმავლობაში გაყიდული ვოდკა Smirnovi. გავხსენებთ ხუთეული და ეხლა უკვე შემოდის სხვა კატეგორიის სასმელი, ეს არის რომი და ამ შემთხვევაში არ გიგონოთ რომ სადმე კარიბის კუნძულებიდან არის ეს რომი, არა, ეს არის ფილიპინური რომი, ტანდვაი, ასე ეწოდება, მოკლედ ის ძალიან ბევრი იყიდება და მე-5 ადგილოსანი მოკლედ 2015 მილიონი ლიტრი არის გაყიდული 2020 წლის განმავლობაში, გასაგებია იყიდება ძირითადად აზიის ტერიტორიაზე ეს აზიური რომი. მე-4 ადგილოსანი ეს არის -196 გრადუს ცელსიუსის Strong Zero, ესე გამოთქვა, მე ხა ამას სრულ სახელს მომათქმევინებთ, მოკლედ ეს სასმელი არის, მას ამზადებს Suntory და ეგრეთ წოდებული highball-ი არის, უკვე ესე ვთქვათ კილაში ჩამოსხმული, შეიძლება ესე ითქვას, პრინციპში რაღაცით hard seltzer-იც შეიძლება უწოდოთ მას, მოკლედ სწორედ ის არის მე-4 ადგილოსანი და გაყიდული არის 223 მილიონი ლიტრი
მთელი 2020 წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა ნომერ პირველი ბაზარი სადაც იყიდება არის იაპონია. ახლა სანამ ტოპ 3-ს ჩამოვთვლი, მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ ტოპ 3-ში იქნება თუ არა გლობალურად ცნობილი რომელიმე ბრენდი, მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ტოპ 3-ში, რომელიმე თუ მოხდება, დაწერეთ კომენტარებში, საინტერესო არის აი მანამ სანამ ნახავთ 3-ს, თქვენ რას ფიქრობთ, ეგრეთ წოდებული ფსონები დავდოთ ასე ვთქვათ. გავხსნათ უკვე ტოპ 3 და მოდი დავიწყოთ მესამე ადგილოსანით. მესამე ადგილოსანი არის ვისკი და ისევ ინდური ვისკი არის, არ გაგიკვირდებათ ალბათ უკვე ეს არის McDowell's No. 1, ასე ეწოდება ამ ვისკის, არის ისევ ინდური და შოტლანდიური ვისკების ბლენდი, რომელიც ძალიან პოპულარული არის ინდოეთში და ზოგადად აზია, აფრიკის ტერიტორიაზე და გაყიდული არის 231 მილიონი ლიტრი 2020 წლის განმავლობაში. მეორე ადგილოსანი სასმელი ეს არის hard seltzer კატეგორიის სასმელი White Claw. მსვენი ამ სასმელის შესახებ გამიგია საქართველოში არ იყიდება, თუმცა ბევრ ამერიკულ ჯგუფებში ხშირად წერენ ხოლმე ამ სასმელის შესახებ. ეს არის სტანდარტული, მოკლედ ეთილის სპირტი შერეული ეს კარბონიზებულ წყალთან და არის სტანდარტული hard seltzer-ი ეწოდება ხოლმე ასეთ სასმელს, არის ხოლმე არომატიზირებულების და ასე შემდეგ. მოკლედ ის არის მეორე ადგილოსანი და 2020 წლის განმავლობაში გაიყიდა 526 მილიონი ლიტრი. ახლა გადავდივართ უკვე პირველ ადგილოსანზე და უკვე ხვდებით ალბათ რომ აქ უკვე რომელიმე გლობალურად ცნობილი ბრენდი არ მოხდება, ისევ საკმაოდ ლოკალური სასმელი არის, თუმცა ძალიან ბევრი იყიდება. კატეგორია არის soju და მას ეწოდება Haite Jinro, მოკლედ ესე გამოითქვის მე მგონი სწორად ეს არის სამხრეთ კორეული soju, ყველაზე პოპულარული soju არის მოკლედ თელს მსოფლიოში და ნუ სამხრეთ კორეაში ხო საერთოდ და ის გაიყიდა 857 მილიონი ლიტრი 2020 წლის განმავლობაში. Soju-ზე როგორც გითხარით, ეს არის სასმელი, რომელიც არის დისტილირებული, სამხრეთ კორეული სასმელი, რომელიც როგორც წესი 16-დან შეიძლება 55%-მდე ალკოჰოლს შეიცავდეს. დამოკიდებული არის soju-ზე, soju-ს სახეობაზე, როგორც წესი მის მისაღებად ასე ვთქვათ, ნედლეულად გამოიყენება მარცვლეულები, ან ბრინჯი, თუმცა დღესდღეობით უკვე მას მოხმარებასთან ერთად იზრდება ასე ვთქვათ, ნედლეულის არეალიც და ხშირად გამოიყენება კარტოფილიც მის მისაღებად. მართლაც საინტერესო ათეულია, ბევრი უცხო სასმელის შესახებ გავიგე. მეც არ წარმოვიდგენა მსოფლიოში თუ ესე ამდენად ლოკალური სასმელები მთელ მსოფლიოში თუ ესე ნომერ პირველ ადგილს დაიკავებდნენ, პირველ ათეულში იქნებოდნენ იმდენად ლოკალიზებული სასმელები არის უმრავლესობა ამათგანი. თუმცა სწორედ ესე არის. ხო, გულს უნდა იწყვეთ გლობალური ბრენდებიდან თუ გაინტერესებთ ვინ რომელზე არის, ამაზე შემიძლია შემდეგ უკვე გავაკეთო ასეთი ათეულები. და მაინტერესებს შემდეგ რა გავაკეთო? გავაკეთო 10 ყველაზე გაყიდვადი ვოდკა თუ 10 ყველაზე გაყიდვადი ვისკი. მაინტერესებს დამიწერეთ კომენტარები და შემდეგ უკვე შემოგთავაზებთ სწორედ ასეთ ეპიზოდს. ზოგადად კი გეტყვით რომ ამ ათეულის შემდეგ მე-11 ადგილზე არის ბაკარდი და მე-12 ადგილზე არის უკვე ჯონი უოკერი, ანუ შემდეგ უკვე ასე ვთქვათ ათეულის მიღმა უკვე იწყება გლობალურად ცნობილი ბრენდების დასახელებები. მედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი, თუ მოგეწონათ ძალიან გთხოვთ პირველ რიგში ვიდეოს დაუწეროთ ლაიქი, ასევე კომენტარებში დაწერეთ თქვენი მოსაზრებები, რას ფიქრობთ ამ ათეულის შესახებ და ზოგადად რომელიმე თუ გაგისინჯავთ ამ ათეულიდან მე არც ერთი გამისინჯავს და არ ვიცი საერთოდ როგორი არის ეს სასმელები, ნუ პრინციპში სმირნოვი გამისინჯავს, რომ გამოვჭა სმირნოვი, კი დამილევია ნამდვილად და კარგი ვოდკა არის, არაფერი დაიწუნება, დანარჩენი ნამდვილად არ გამისინჯავს და საინტერესოა თქვენ თუ გაგისინჯავთ და რას ფიქრობთ კონკრეტულად ამ ათეულზე. არ დაგავიწყდეთ რომ გარდა YouTube არხისა გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერის მეგობრები, თუ ჯერ არ ხართ დისტილერის მეგობრებში, ძალიან გთხოვთ შემოგვიერთდით, ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. ეხლა კი სანამ გადახვალ და სხვა ვიდეოს შევთავ, მე შემიძლია შემოგთავაზო აი ეს ვიდეო, ეს არის Wild Turkey-ის განხილვა, სადაც განვიხილავ 3 Wild Turkey-ს, ან შეგიძლია უყურო აი ამ ვიდეოს, რომელსაც თვითონ YouTube-ი გთავაზობს და ზოგადად რა ვიდეო არის ეს, მაინტერესებს, დაწერე კომენტარებში.